ჯერ კიდევ საკმაოდ დაბალი გამოყენება აქვს არასაპატიმრო სასჯელებს, მათ შორის საზოგადოების სასარგებლო შრომას, როგორც დავინახეთ, გარკვეული კლების ტენდენცია შეინიშნება, თუმცა აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ შემცირდა თავისუფლების აღკვეთის სახით სასჯელების გამოყენება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ეს კი პატიმრობის და თავისუფლების აღკვეთის გამოყენება არ ხდებოდეს, ესე ვთქვა, ჭარბად და ზედმეტად. გარდა ამისა, არის გარკვეული საკანონმდებლო ხასიათის ხარვეზები, რომელიც საჭიროებს გამოსწორებას. ეს სამართალდამცავ კოდექსის 111 მუხლი, რომელიც ჩრეკისა და ამოღების უფლებამოსილებას არ ანიჭებდა დაცვის მხარეს. ამ შემთხვევაში იგივე 111 მუხლში განხორციელ შეტანილი იქნა გარკვეული ცვლილებები, რასაც პროგრესულად აფასებენ როგორც დაცვის, ისე ბრალდების მხარეები. ეს სასამართლოსთვის გარკვეულწილად სასამართლოსთვისაც პროგრესულია, რამე თუ საბოლოო ჯამში ემსახურება საქმეზე სრული ობიექტური გამოძიებისა და გამოძიების ჩატარებას და ობიექტური შემაჯამებელი გადაწყვეტილების გამოტანას.